Telas ორი ახალი საპატიო მოქალაქე ჰყავს ნატალია გუცმანს და ედუარდ ბრუმერს ვიცე-მერმა თენგიზ მთვარელიშვილმა საპატიო მოქალაქეობა ქალაქის წინაშე ღვაწლისა და დამსახურებისთვის მიანიჭა. დაჯილდოების ცერემონია თელავში მუსიკის საერთაშორისო ფესტივალის ფარგლებში გაიმართა. როგორც ედუარდ ბრუმერმა აღნიშნა, მისთვის ეს მოულოდნელი და სასიხარულო სიურპრიზი იყო. ძალიან დიდი მადლობა, არც კი ვიცი რა თქვა, ეს ჩემთვის ნამდვილი სიურპრიზი იყო. მადლობა ელისოს, რომ ყოველ წელს გვაძლევს საშუალებას ჩამოვიდეთ თელავში. შესაძლოა როდესღაც აქ დავსახლდე კიდეც. იმდენი წელია თელავში ჩამოდივარ, ფაქტიურად მოქალაქე ვარ უკვე. საპატიო მოქალაქეობა კი ჩემთვის ნამდვილი სიურპრიზია. ძალიან მიყვარს ეს ქალაქი. მადლობა თქვენ და მადლობა ქალბატონ ელისოს იმისთვის, რომ ამ წლების განმავლობაში ყოველთვის მიწვევს აქ. Immer hierher zu kommen. ორ უდიდეს ადამიანს, გენიალურ ხელოვანს, ქალბატონ ნატალია გუტმანსა და ბატონ ედუარდ ბრუმერს მიენიჭათ საპატიო თელაველის წოდება, რაც ჩვენთვის ძალიან დიდი სიყვარულია და სიკეთეა, იმიტომ რომ ამ ადამიანებს უდიდესი ღვაწლი მიუძღვით თელავის კლასიკური მუსიკის საერთაშორისო ფესტივალისადმი. ამ ადამიანების ძალისხმევით ამ ფესტივალმა არამარტო გაუძლო დროის ქარტეხილებს, არამედ კიდევ უფრო ძლავრად გააჟღირა კლასიკური მუსიკის დიდებული ფენომენი.